მეგობრებო, უბანი უბანზე. განახებთ დღეს ჩვენ უბანს და ბავშვებს. პირველი არის აი მარდა. ცოტა ცელქია ძალიან. მოდი ვაჩე. გვაჩე გვემალება როგორც ყოველთვის. არ უნდა ვაჩეს მონაწილეობა, კარგი დავანებოთ არის. წავედით ახლა იმ ორ იქ აი ეს არის ვაჩიკო. ესეც რა არის ცოტა აი გაუბერავს ხოლმე ჩემი ძმა არის. ჩემი ძმა არის მეგობრებო. და შემდეგი ჩემი და თეკლა რას გავს? შემდეგი ჩვენი მეგობარი ანა. ცოტა ისე ეხლა დაგათვალიერებინებთ უბანს. წამად ეხლა ზემოთ ავიდეთ იქ. ჰამაკებია ვანახოთ. მაგრამ ერთი გაფუჭებულია. ხო, ერთი გაგვიფუჭდა, გაიხა, გამოიხა, გამოიხა, იმღერა. ო, ანაჭიდება ხოლმე. აქ ესეთი ორმო გვაქვს. რომელიც იყო დიდი უზარმაზარი ხე. პირველი ესეთ ჩვენი ჰამაკი, რომელიც ცოტა დირკებიანია, ორი ჰამაკი გვაქვს. მეორე აი, ჩემი საყვარელი ჰამაკი. მეორე არის ესეთი ჰამაკი, ფერადი, ჩვეულებრივი. ეხლა ნახეთ, უყურეთ, აქ ყვავილები დავრგეთ ველოსიპედზე. ორივე არის, ნახეთ. ხო, აი, გაგვიხია ვიღაცამ. ძაღლი იყო თუ ვინა. ეხლა განახებთ პატარა ველოსიპედებს ერთი არის უბორბლიანი ლავფლატი. ეგ არ მინდა. შემდეგი, აღარ ვკატაობ. ესა ძალიან დიდი ველოსიპედი. ეს ჩემი ველოსიპედი, ეს ჩემი ველოსიპედი. ამის ყველაზე ეს ჩემი ველოსიპედია. დაფუშული. სადაა ვაჩე შენი ველო? და ეს არის ჩემი. ბურთი. ეხლა მეგობრებო, წამოდი კიდევ ქვედა უბანში. ქვედა უბანი გვაქვს. წყარო. მარჯვენა უბანი გვაქვს, მარცხენა წყაროც გვაქვს. ყველაფერი გვაქვს რა მეგობრებო. მოდი ეხლა წყარო ვაჩვენე. მაგიდა სკამი გვაქვს ეზოში. კალათბურთიც გვაქვს. კალათბურთიც გვაქვს. აი კალათბურთი ანახე. ხო, აი კალათბურთი გვაქვს მართლაც. აი ესეთი კალათბურთი დირკიანი. ახლა წყარო ვაჩვენოთ. ეხლა წყარო. ბავშვები უძრებით ხოლმე. აი ეხლა განახებთ მეგობრებო. მაიმუნები არიან. ჩვენ წყარო გავიქცეთ, გავიქცეთ. აი ესა ჩვენი წყარო ქვებისგან დამზადებული. სუფთა წყალი მოდის მეგობრებო რამე. ძალიან სუფთა წყალი. ეხლა ხო, ეხლა ვაჩეს ველოსიპედი. ეს კალია. შემდეგი კალიას გააღუასი ვიღაცის.